საღამოში დებისა უყურეთ სტარვიზიას და უსმინეთ რადიო სტარ FM-ს ეთერში საინფორმაციო გამოშვება ახალამბებს 6 საათზე ქეთი ილურიძე გაგაცნობთ. რიგაში აღმოსავლეთ პარტნიორობის მეოთხე სამიტი ოფიციალურად გაიხსნა, მანამდე კი სამიტის პარალელურად სხვადასხვა ფორუმი იმართებოდა. მსჯელობდნენ, როგორი უნდა იყოს პოლიტიკა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებისთვის, რადგან 6 პარტნიორი ქვეყნიდან 3 საქართველო, მოლდოვა და უკრაინა ღია დაფიქსირებს სურვილს გახდეს ევროკავშირის წევრი. დღევანდელი დღე ბიზნეს ფორუმით დაიწყო, რომელიც ლატვიის პრეზიდენტმა თავად გახსნა. ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. ლატვიის მხრიდან თქვენ გაქვთ სრული მხარდაჭერა. ეს განცხადება ლატვიის პრეზიდენტმა ანდრის ბერზინშმა გააკეთა. რიგაში ასევე იმყოფება თავისუფალი დემოკრატებიდან ვიქტორ დოლიძე, რომელსაც მიაჩნია, რომ დეკლარაციის ბოლო ვარიანტი, რომელზეც მუშაობა არ დასრულებულა, ისეთი არ იქნება, როგორიც საქართველოს მოსახლეობა სურს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ქართულმა ხალხმა ევროინტეგრაცია არ გააგრძელოს. ევროკომისარმა იოჰანეს ჰანმა სპეციალურ ბრიფინგზე ვიზა ლიბერალიზაციისთვის საჭირო მექანიზმებზე ისაუბრა. ევროკომისარი განმარტავს, რომ საქართველოსთან მიმართებაში წლის ბოლომდე უნდა გამოქვეყნდეს სამოქმედო გეგმის მოხსენება და ამაზე იქნება დამოკიდებული, როდისთვის შეეძლებათ მოქალაქეებს ევროკავშირის ქვეყნებში უვიზო მიმოსვლა. პარტნიორობა არ არის გზა, მხოლოდ ერთი მიმართულებით არსებობს რამდენიმე გამოკვეთილი პირობა, რომელიც უნდა შესრულდეს საქართველოსა და უკრაინის მიერ იმისთვის, რომ საბოლოო ანგარიშის შეფასება პოზიტიური იყოს ვიზების ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით. ეს განხორციელებადია წლის ბოლოსთვის, მაგრამ საჭიროა დისკუსია და საბჭოს გადაწყვეტილება. ეს განცხადება იოჰანეს ჰანმა გააკეთა. ევროკავშირი კი საქართველოში, მოლდოვასა და უკრაინაში მცირე და საშუალო ბიზნესის სფეროში 2 მილიარდი ევროს ოდენობის ინვესტირებას აპირებს. ამის შესახებ ევროკომისიის ოფიციალური ვებგვერდი იტყობინება. აღმოსავლეთ პარტნიორობის ბიზნეს ფორუმზე დღეს რიგაში ევროკომისიამ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმების ფარგლებში მცირე და საშუალო ზომის საწარმოების ხელშეწყობის საკითხი წარადგინა. როგორც ცნობილია, ევროკავშირის ბიუჯეტიდან დახმარების სახით 200 მილიონი ევროს გრანტები გამოიყოფა მომდევნო 10 წლის განმავლობაში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი კი რიგაში საფრანგეთის პრეზიდენტ ფრანსუა ოლანდს შეხვდება. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით საქართველოს-საფრანგეთის ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივა ევროკავშირთან ურთიერთობა და საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებების შეხვედრის მთავარი თემა იქნება. ორმხრივი შეხვედრა 22 მაისს უკვე აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის ფარგლებში გაიმართება. რიგაში ნაციონალური მოძრაობა შეხვედრებს მართავს, მათ მოლაპარაკებები ჰქონდათ ევროპის სახალხო პარტიის ლიდერთან. შეხვედრის მთავარი თემა დეკლარაცია იყო, რომელსაც რიგის სამიტთან დაკავშირებით ევროპის სახალხო პარტია მიიღებს, რომელშიც საქართველოზეც არის საუბარი. გიგა ბოკერიამ კი უშუალოდ რიგის სამიტის მოლოდინებზე ისაუბრა. როგორც გიგა ბოკერიამ განაცხადა, ვიცით, რომ ხვალინდელი ნეგატიური პროგნოზია, მაგრამ შემდეგი თვეები იქნება გადამწყვეტი. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ხელი შევუწყოთ ქვეყნისთვის ამ პერსპექტივის მოპოვებას, მაგრამ მთავრობამ პოლიტიკური დევნით ხელის შეშლა უნდა შეწყვიტოს. ეს განცხადება გიგა ბოკერიამ გააკეთა. პარლამენტში სახალხო დამცველის 2014 წლის ანგარიშის მოსმენას ძალოვანი უწყებების მინისტრების მოადგილეები ესწრებიან. ომბუდსმენს შენიშვნები აქვს სასჯელახსრულების დაწესებულებებში პატიმართა გარდაცვალების ფაქტებსა და გარემოებებზე. ასევე ანგარიშის მიხედვით 2014 წლის განმავლობაში სამართალდამცველთა მხრიდან დაკავების დროს ადგილი ჰქონდა გარკვეულ გადაცდომებს. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე კომენტარს აკეთებს ომბუდსმენის რეკომენდაციებზე და უწყებაში გატარებულ რეფორმებზე ამახვილებს ყურადღებას. სასჯელახსრულების მინისტრის მოადგილის განმარტებით ციხეების სისტემას სიმშვიდეს და სტაბილურობას სჭირდება ორი ძირითადი საფუძველი: კარგად რეგულირებული და მყარი საკანონმდებლო ბაზა, მეორე კი ციხეთა სისტემის ინფრასტრუქტურა. მინისტრი სოზარ სუბარი სტამბოლში აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობის წარმომადგენლებს შეხვდება საერთაშორისო წითელი ჯვრის ეგიდით. 2010 წელს ორმხრივი საკოორდინაციო ჯგუფი შეიქმნა, რომელიც 1992-93 წლებში ქართულ-აფხაზური კონფლიქტის შედეგად უგზო-უკვლოდ დაკარგულთა მოძიების საკითხებს შეისწავლის. ამ ეტაპზე უკვე იდენტიფიცირებულია 9 ნეშტი. აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობის წარმომადგენლებთან მოლაპარაკებები 25 მაისს დასრულდება. 2014 წლის ეროვნული ბანკის ანგარიში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა უარყოფითად შეაფასეს. ანგარიში გიორგი ქადაგიძის მოადგილე წარადგინა. უმრავლესობა ამბობს, რომ მოქალაქეებმა ლარის გაუფასურებით ზიანი მიიღეს და ეროვნულ ბანკს ეფექტური ზომები უნდა გაეტარებინა. უმრავლესობას კრიტიკული კითხვები სწორედ ლარის კურსის ცვლილებასთან დაკავშირებით ჰქონდათ. შეხვედრის დასრულების შემდეგ კომენტარი გააკეთა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელმა ეკა ბესელიამ, რომელმაც აღნიშნა, რომ კომიტეტს არ ჰქონდა უფლება დადებითად შეეფასებინა ეროვნული ბანკის მიერ გაწეული სამუშაოები.
Nudat obet chuen bavshobs koris garet am lozungit saprotesto aktsia ganatrebis saministrostan gaimarta. Mogvenebit ki uke aktsiis monatsileobs ganatrebis ministrma Tamar Sanikidze momaspinzla. Shekhodra randomime tsotis ganmalobashi gzeldeboda, tumtsa is moulodnelat jer ministrma, shemdeki ukmaqopilo mshobleba datoves. Mshoblebi itkhoven tsvrilebebis shevides im kanonis proektshi, romlis mikhadvitat 2015 tslis 31 dekembris chatsut dapadebul bavshobs skolashi shesrus upleba khkondet. Aktsiis monatsilebi moutsodeben parlamentsi mkhari dauchiro kanonis proektsi რომელიც ნაციონალური მოძრაობის წევრმა კობა სუბელიანმა მოამზადა, რომელიც აქციაზეც იმყოფებოდა. Columbia სამხედრო საჰაერო ძალებმა კი კოკაინით დატვირთული მსუბუქი თვითმფრინავი ჩამოაგდეს. Გავრცელებული ინფორმაციით თვითმფრინავს 1 ტონამდე კოკაინი გადაჰქონდა. Columbia სამხედრო საჰაერო ძალების ინფორმაციით თვითმფრინავი ვენესუელიდან ცენტრალური ამერიკის ერთ-ერთ ქვეყანაში მიემართებოდა. ყოველწლიურად კოლუმბიიდან შეერთებულ შტატებსა და ევროპაში 300 ტონამდე კოკაინი შედის. მიღებული შემოსავლებით კი კოლუმბიის ნარკომაფია და მეამბოხე დაჯგუფებები ფინანსდება. Malaysia-ში მიგრანტების ძებნისა და გადარჩენის ოპერაცია მიმდინარეობს. Ამ შესახებ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. Ასევე მთავრობის გადაწყვეტილებით მიგრანტებს გაუწევენ ჰუმანიტარულ დახმარებასაც. ფრანგმა მაშველებმა ხმელთაშუა ზღვაში 297 მიგრანტი გადაარჩინეს. საფრანგეთის სანაპირო დაცვის სამსახურის ინფორმაციით მიმდინარე წლების განმავლობაში ევროპაში ხმელთაშუა ზღვის გავლით 50,000 მიგრანტი შევიდა. Ასეთი გახლავთ ამ დროისათვის გამითარებული ყველა მნიშვნელოვანი სიახლე დარჩით სტარვიზიაზე და ასევე უსმინეთ რადიო სტარ FM-ს. Მადლობა ყურადღებისთვის.